გაუმარჯობათ, მე ვარ გიგა ვასავიძე, ეს არის Georgian Best Clan-ის პირველი Let's Play. ხო და დღეს ვეცდები ვითამაშო კარგად და რა ვილაპარაკოთ ცოტა ტანკზეც, ამ ტანკზე. მე ვარ ორი წელი ვთამაშობ, სადღაც ეგ ორი წელი იქნება ტანკს ვთამაშობ. ძალიან მიყვარს ტანკი. ეს ვაფშე მე მაქვს დიდი ლეველები ტანკი და დიდ ლეველებში ხშირად ვერ ვთამაშობ და არც ვთამაშობ ხოლმე, იმიტომ რომ რავი მუღამზეც არა ვარ. დაბალ ლეველებში უფრო კი არ მიჭირს და ვეჩვევი რა, უფრო კარგად თამაშ და მიყვარს რა პატარა ლეველებში თამაში. დიდ ლეველიანი ტანკებიც მყავს, საბალაცა ბიძი მაგალითად. გიგუშკა ვერაცავი დაბლოკეს, ჩემი ტანკი იყო. აქ ვეცდები ხა პირველ ადგილას გავიდე და კარგად ვითამაშო, მაგრამ ნუ როგორც ჩანს გვიტევენ. 12 წუთია დარჩენილი ტურის დამთავრებამდე. ამიტომ ეხა წავალთ ფლაგზე. დააბრუნებენ ჩემი ანები არ ამის იზამენ ფლაგს. ჩვენ წავალთ ფლაგზე და რა გამოვიტანთ ფლაგებს. ძალიან მიყვარს ტანკოვანი. ვაფშე let's play, let's play-ს არასდროს არ გადამიღია let's play. თემურ გვარაძე რო იღებდა let's play-ს, მაქედან მეც ვიფიქრე რომ დაბალ ლეველებში ხო არ გადამიღო თქო და აჰა მეც გადავიღე. ეს ჩემი პირველი let's play-ია. საერთოდ Hornet Twins-ით ვთამაშობ დღეს და Hornet Twins-ით არასდროს არ მithამაშია. არა, let's play-ზე ვამბობ და ვაფშე let's play ხო არ გადამიღია. ხო და ეხა ვაპირებ რომ ხშირი let's play გავაკეთო მამონტ ვულკანით. ძალიან მიყვარს ვულკანი და მამონტი იმერთი რომ მყავს მაგიტო გავაკეთებ. რა, თორე ვაფშე მიჩვეული არა ვარ არაფის. დამეჭირა წეღან პლიუსისთვის. ერთი ფლაგი მაინც უნდა გადმოვიტანოთ, თორე ძალიან ჩამორჩენილები ვართ. მინდა ძალიან ცოტა მაღალზე ავიდეთ. ეს let's play ჩემთვის, რავი, ძალიან მაგარია, მაგრამ ის მინდა მე ეხა რომ ეს ტური მოვიგო, მეტი არაფერი არ მინდა. ეხა შენ იცი რაკენი მომიწფელი აგი მამე. ეხა აი მინდა ეს ფლაგი გადავიტანო, ხელი არ შემიშალოს და რავი, ვეცდები ხა ეს ფლაგი გადავიტანო. ყველა მე წინ რომ მიდგება ეგ არ მიყვარს. აჰა, მიმაქვს ფლაგი, მიმაქვს. ამამატეთ. გამიშვი? გამიშვი. ნახე, არ მიშვებენ. აი დამადგა. შანსი არა, არ გავუტან თავისას რა. პლიუსი ავიმატოთ, ჯობია უკვე, ძალიან გაჩმახავდნენ ესენი. წავიღო ფლაგი, სწრაფად გავიქცეთ, გადავიტანოთ. პირველი ფლაგი. აუ, სად მომკლეს? აი ეს არ მიყვარს. ეხა დადებეჩებთ მაგივრად ფლაგს. ნერვები მომიშალა. გოლდიც ამ კი ბევრჯერ მაქვს ამ სამჯერ მაქვს ამ ტანკში გოლდი აღებული. 2500 კრისტალი მაქვს. ლეველამდეც, ლეველზეც ახალი გადასული ვარ, ჩემ გთხოვთ რომ subscribe მიცეთ. ეხლა დავდებ YouTube-ზე და ნახავ ყველაფერს. Subscribe მიცეთ ვაფშე ამ იმას რა, გვერდ ჩემ YouTube-ს რა, იმიტომ რომ ბევრი subscribe მინდა ავაგრო, რომ უფრო მინდა რა მოკლედ. ჩემი ბევრი ძმაკაცი მყავს ტანკის. ერთი თემურ გვარაძე ვერ გავიცანი. თემურ გვარაძესგან ავიღე ეს მაგალითი, რომ let's play გადამეღო. ვაფშე არ ვიღებდი let's play-ს და ძალიან მომეწონა ეხა რა. ვაფშე პირველ დღეს პირველად ვცადე let's play და არ ვიცი როგორი გამოვა ეხა. Slide show-ს გაკეთებას ვაფშე არ ვიცოდი, ძმაკაცმა მასწავლა. ჩემი ძველი ტანკი საბალაცა ბიძე. ძალიან მაგარი ტანკია, მაგრამ ეხა არ მინდა მაგის თამაში. პატარა ლეველებში უფრო მირჩევნია თამაში ვიდრე დიდ ლეველებში, იმიტომ რომ დიდ ლეველებში უფრო, რავი, დატანჯული და რაღაცა დადიხარ და უფრო ბევრი კრისტალის აგროვება გიწევს, ჩემი აზრით. და არ მიყვარს ესენი. აი რაღაც რო უნდა დაიტანჯო და ეგეთი რამეები რა. ეხა ფლაგზე წავედით. ამ ტანკზე საბედნიეროდ, აი ესეთი სახელების ტანკი არის მხოლოდ და მხოლოდ 6. Georgian Best Clan-ი ქვია ყველას, აბსოლუტურად ყველას. Georgian Best Clan-ი ქვია. ოღონდ განსაზღვრულია წერტილებით, ქვედა ტირეებით, ტირეებით და ეგეთი რაღაცეებით. ამიტომაც ძალიან მიყვარს. ეს ტანკი. კლანელები ვართ რა და დიდ ლეველზე რო გადავალთ უკვე მივეჩვევით რამე კლანის ბრძოლა, სულ ერთად ვთამაშობთ ხოლმე, მაგრამ დღეს არ არიან შემოსულები, ამიტომ მარტო ვიყევ ეს დროს, თორე ჩემი ძმაკაცებით ერთად, ჩემ ძმაკაცებთან ერთად ვიქნებოდი ეხა. ერთი ფლაგი გადავიტანე, ეხა წავალთ მეორე ფლაგის გადასატანად. გოლდი არ ყოფილა, იმიტომ რომ ეხვეწებიან ტურს რომ გოლდი ჩამოვაგდეო, აი ჩანს ჩატში. ხო და ეხა დარჩა 7 წუთი, 5 წუთია რაც ვლაპარაკობ. საერთოდ მიჭირს პირველად ვიღებ ვიდეოს და ცოტა რაღაც მიჭირს ეს გადაღება, რა ვიცი. პირველად ვიღებ რა let's plays. ეხა მეორე let's plays გადავიღებ კვირდებით, გადავიღებ ფარმში მამონტ ვულკანით. ფერი არ ვიცი რა იქნება, იმიტომ რომ ფერს საერთოდ არ ვაკეთებ. დღეს Hornet Twins-ით, იმიტომ ვთამაშობ, რომ რავი, ეგ მეყინა და ბარემ დავიწყე let's play-ის გადაღება და აღარ შევცვლი და თან ამ ტურში მამონტ ვულკანი მგონია კარგი არ არის. ხო და ამიტომ ვიღებ ამით. 17 8-ზე მაქვს, კაი ფრაგი მაქვს საბედნიეროდ, 351 ქულას ვარ. გეო ბექა პრო ვეცდები მას გავასწრო. ეხა ავალთ ფლაგზე. წავალთ ფლაგზე უფრო სწორად. აი დაბნეული ვარ. წავიდა, წავალთ ფლაგზე. ოღონდ არ მომკლათ. კაია. დააბრუნეთ, ხო, დააბრუნეთ ფლაგი. გოლდი დაეწერა. ძალიან კარგია. გოლდია. ეხა ვნახოთ სად ჩამოვარდება და აგე აქ არის გოლდი. ეხა ამ გოლდის აღება მინდა, რაც მთავარია, ვეცდები რომ კარგად ვითამაშო ამ გოლდზე. აჰა, გოლდი მოდის. გოლდი ცვივა და ამ მახიეს გოლდი არა უშავს. მხოლოდ ერთხელ ამახიეს გოლდი ამ ტანკში. აუ, რა ვიცი. გოლდი ცუდად გავმაზე, მაგრამ არა უშავს. ხდება ხოლმე let's play-ში. ამიტომ ეხა ვითამაშოთ, გავაგზავნოთ თამაში უფრო სწორად. საკმაოდ კარგად თამაშობენ პროტივზე, ვინც ეთამაშება, იმათი არიან წითლები. კარგად თამაშობენ, მაგრამ მეც მინდა ამ ტურის მოგება ვაფშე. ვაფშე ხა გოლდი ეს აღება ძალიან მაგრა მინდოდა, მაგრამ ვერ ავიღე, რა ვქნათ. ეხა let's plays გადავიღებ შეკვიდით. მეორე let's play სადღაც ხვალ ან იქნება. მეორე let's play. ამიტომ ეხა წავიდეთ ფლაგის გადმოსატანად. გავიქანოთ, გავეშუროთ. გავეშუროთ და წავიდეთ. გოლდი კიდე მინდა. ძალიან მომწყურდა გოლდი. თამაშის მუღამზე მოვედი დღეს. გთხოვთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო. რავი, თქვენ მოგეწონათ ეს ახალი ფერები რო გამოვიდა, ვაფშე ადრინდელი ტანკი უფრო გირჩევნიათ თუ ძველებური? მე მაგალითად ძველებური მირჩევნია 103 ნარღს ერთად რო ვთავდი, მაგრამ აქ პრო ბათლზე შეგიძლია შესვლა. პრო ბათლი საერთოდ არ მიყვარს მე. პრო ბათლზე თამაში. პატარა ლეველებში, თორე დიდ ლეველებში XP-ს თამაშობ ხოლმე ძალიან ხშირად. XP-ს ვთამაშობ, გაჩინდა რა დამიგიც. ეს ვაფშე ტესტი არ მიყვარს. ტესტის ვერ ვთამაშობ. კომპიც მიჭირდავს კომპიუტერი, ხო და კომპიუტერის გამო ვაფშე არ მიყვარს. ზოგადად ვერ ვთამაშობ იმაში. ქვია ტესტში. იმიტომ ეს მუღამი არ აქვს. შენ უნდა აგროვო კრისტალები, შენ უნდა ახვიდე ქულებზე. აი მაგას აქვს მუღამი ჩემი აზრით ტანკში. ტანკს მაგითაც თამაშობენ, რომ კრისტალები ააგროვო. ჩემი აზრით მე ესე ვთამაშობ მაგალითად. კრისტალები რო ავაგროვო, რა ქვია, ფლაგ დიდ ლეველში რო გადავიდე და მიყვარს საერთოდ ტანკის თამაშიც მიყვარს, მაგრამ თამაშის მუღამს ვერ ვხედავ. ტანკში მე საერთოდ. მაგიტომ მიყვარს ეს let's play-ის გადაღება, ვიდეოების და გაკეთება slide-shows-ი, YouTube-ზე დადება ვიდეოების და ეგეთი რაღაცები რა მაგიტომ მიყვარს ტანკი. რომ მაგებს ვაკეთებ, ვხალისობ და არა მაგიტომ რომ ტანკს ვთამაშობ, ჰა ვერ თობი. ტანკის თამაში გართობა ჩემი აზრით არ არის. ვისიც გართობაა, მაგას მაგარი ბედი აქვს. იმიტომ რომ ტანკს რო თამაშობ თან ერთობი და უფრო ბევრ კრისტალს აგროვებ და მე ვერ ვერთობი და ბევრ კრისტალსაც ძალიან ბევრსაც ვერ ვაგროვებ ხოლმე. აი ამოყირავდი, დიდია. ბევრ კრისტალსაც ვერ ვაგროვებ. ამიტომ არ მოყვარს. ეხლა პირველზე გასვლა ვერ ვცადე, მაგრამ შემდეგში უეჭველი გავალ პირველზე. აი უეჭველი. ეხა ეს გაუსწრო მაინც, ერთს მაინც გაუსწრო. რო არ ჩამოვრჩე თვალს. ეხლა 11 ნოლს უგებთ, აშკარად ბევრს უგებთ. ხო და რავი, არ მოყლაშავთ. აი აგე ჩვენი ფლაგი მიაქვს. აღმომკლეს. აი ერთი ფლაგი გადაიტანეს. ეხა წავალ ფლაგზე, გამწარდი ძალიან, მაგრამ ნარაც დახარჯვაც არ მინდა. აი დამადო შახტმა გამიჭედა კოპმა, ტანკმა გამიჭედა, ეს ცუდია ძალიან, ასეო. გაჩერდა, კაია. ეხა წავედი ფლაგზე, სანამ დრო გავიდა. გაიწიე. მართლა გაიწიე. პლუს გული ამომატა, ეხა ჩავედით ფლაგზე, გავნარე. კაია განარვა. მაგრამ ეხა ყველა მე რო დამადგება, ეგ არის ცუდი, ეგ არ მომწონს. აი, პლუსით ავიმატე, კარგ დროს ავიმატე პლუსი. გაიწიე, ეს სულ ყველა წინ მე რატომ მეღობება? კაია. ფლაგი გადავიტანეთ, უეჭველი და ფლაგიც გადავიტანეთ. ქულებიც მომიმატა, ლეველის ვიდეოებს დავდებ მალე. როგორც ჯორჯამბეს კლანი, საერთოდ კლანის გამო შევქმენი ეს ტანკები. სულ ვართ ექვსი ბიჭი. Georgian Best Clan, Georgian best clan ვარ მე. ხო და ჩემი ძმაკაცები არ აპირებენ ვაფშე ვიდეოების დადებას და ეგეთი რამე, ეგეთ რაღაცებს რა, იმიტომ რომ არ ებასებათ. ესეთი რაღაცები. წამები დარჩა. საბედნიეროდ. ვიგებთ ამ ხელს 2500 არის ფონდი. ჩემ ნამდვილ კრისტალიც მაქვს იმდენი არის ფონდი. ხო და ეხლა რავი, მეტი ერთი პირველზე გვინდოდა გასვლა, მაგრამ მაინც ვერ გავედით. არა უშავს. შემდეგში ხო გავალთ პირველზე. ბევრი ამ ბევრ let's play გელოდებათ. მე მგონია რომ რავი, კარგად ვითამაშებთ. თემურ გარიძისგან ავიღებთ ყველაფერს. ძალიან მიყვარს let's play, უკვე ძალიან შემიყვარდა. მე გოლდები ჩამოვარდა, ერთი გოლდი კი გავმაზე, მაგრამ არა უშავს, ეს არაფერი არა, ის ტიტან შაფტი რო არ ყოფილიყო, ჩემიყო ის. აბა ეხლა დაგემშვიდობებით, 15 წამში, 10 წამში მორჩება ეს ტური. ჩვენ რაც მთავარია დაალაიქეთ, ყველაფერი კარგად განსაზღვრეთ, ითამაშეთ იაქტიურეთ კომენტარებში, ყველაფერი კარგად გააკეთეთ და Facebook-ზე დამამატეთ, თუ გინდათ იმას გიგალაცავით. აბა კარგად იყავით, შემდეგ let's play არ დაგავიწყდეთ მამონტ ვულკანით. კარგად იყავით.